გამარჯობათ მეგობრებო, დიახ, მე AK ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Minecraft-ის Hardcore-ს, რომელიც იქნება პირველი ეპიზოდი. ასევე მინდოდა მეთქვა, რომ ვიდეოს გადაღების დროს, ასე ვთქვათ, მოკვდი წყალში დრაუნმა ტრაიდენტი მესროლა და ეგრევე გამეყარა მთელი ნივთები და ასევე მოკვდი კიდევაც. მაგრამ არ ნერვიულოთ, მე მაინც ვიდეოების გადაღებას გავაგრძელებ. გადავიღებ ხოლმე მეგობრებო ვიდეოებს და მოდი დავიწყოთ ახალი Minecraft-ის სამყარო. Survival-ი, normally, my world დავაწეროთ my hardcore 2. იმიტომ რომ მეორეა, რა ვქნა, პირველზე მოვკვდით. და ასევე მეგობრებო, ეგეთი რაღაცა არ მოხდება. პირიქით, ამ სამყაროში გაგრძელდება სულ ყველაფერი. კოორდინატები, დღეები, recipe unlocking ჩავრთავ. რუა ჩანკი, არ მინდა immediate spawn, არც keep inventory. და თითქოს ყველაფერი კარგად არის. მოდი შევქმნათ. ეგ არის მეგობრებო, შევედი და ჩვეულებრივად გავაგრძელოთ სულ თავიდან ყველაფერი. ასევე მეგობრებო, ვინც ელოდებოდით ჩემს ეპიზოდ მეორეს და ძალიან გული დაგწყდებათ რა. აი მართლა ბევრი რაღაცები მქონდათ, მაგრამ ვიდეოს გადაღებისას ჩვეულებრივად ოკეანეში მივდიოდი და ვცდილობდი რომ მომეძებნა, რა ქვია ეს კაცო. კარგი ადგილი ვცდილობდი რომ მომეძებნა და ამეშენებინა იქ სახლი, ანუ არ მომეწონა სადაც ვიყავი მაშინ. და ასე რომ გავაგრძელე, რომ ის გამო ოკეანე უნდა გადამეცურა რა მთლიანად, რომ კარგი ადგილი მეპოვა. და ამის გამო წყალში ვნახე გატეხილი პორტალი, სადაც კარგი ლუთი იყო, ვცდილობდი რომ ყველაფერი ამეღო, მაგრამ იქ შემხვდა დრაუნების მთლიანი კოლონია. მთლიანი დაახლოებით 5-6 იყო რა და დაახლოებით ორ ცალს ჰქონდა ტრაიდენტი. და ეგრევე მესროლეს. მოკვდი კიდევაც. ამასობაში 11 ხე ავიღე. მოდი გადავამუშავოთ. ვიცი მეგობრებო, გული დაგწყდათ მეორე ეპიზოდის გადაუღებლობის გამო, მაგრამ ჩვენ მაინც ძალაში ვართ და გავაგრძელებთ ხოლმე ასეთი კარგი ვიდეოების გადაღებას. ჩვენ არ დავნებდებით. ჩემი ერთ-ერთი ლაპარაკი დაიმახსოვრეთ. კაი, მოდი გავაკეთოთ ახლა ხის იარაღები. სპირი და გავაკეთოთ ესაც და ჯოხებიც გავაკეთოთ თან. ანუ ეს თავდაცვისთვის, ეს სარკმელისთვის და ხეებისთვის, ესეც კიდე ქვებისთვის. ჩავანკრივოთ ახლა ყველაფერი. ესე. კაი, მოდი კიდე ეს სხვა სახეობის ხესაც ავიღებ. მაინც სახლში რომ მივალ, ესეთი ხეები გავამრავლო და ასე ვთქვათ, ფერმასავით გავაკეთო. მოკლედ მთავარია ეხლა რომ აი დააგდო საპლენი, ამ ხემ კარგი იყო ეს ხე. ამ ხემ ერთი ცალი ხის ნერგი დაგვიგდო. მე სამი მაქვს ეხლა, მოიცა რანაირად გაქვს სამი. კაი, არ ვიცი, მოკლედ მოდი ავიღოთ აქედანაც. ერთი ცალი მაინც ხო უნდა დააგდოს. კი, ეგ არის, ავიღე. მე კიდე რა? აი ორი ცალი უკვე მაქსიმუმი იქნება. ეგ არის. ორი ცალი. თუ მესამესაც დააგდებ, უფრო ჯიგარი იქნები. მაგრამ აღარ იქნება ეს ხე უკვე. არ დააგდო. კაი, არა უშარა. ასევე მოდი თქვა, სხვა დავინახე მეთქი. კურდღელიც არის იქით. მაგრამ არ მინდა მოკლედ, ცოდოა პატარა და ცოდოა. კაი, მოკლედ გვაქვს ორი ცალი სხვანაირი ხის ნერგი და სამი ცალი ესეთი ნერგი. და მოდი ავიღოთ მაშინ ეს ქვებიც აქ რო არის, ვაგრძელოთ. რო ფისო. აი მეგობრებო, ნახეთ. ეს არის ჩემი ფისო, ნახეთ ესე ყვალილია. აი ნახეთ. გარფილდია, აი პატარა გარფილდი. ნახეთ ესე ყვალილია. ვაიმე, სამი კვირის არის. და ქვია ლილი. და კაი, მოდი გავაგრძელოთ ჩემ მანამდე ქვების მოტეხვა ჩვეულებრივად. ესე. და ასევე მეგობრებო, სანამ ამ ფხვნებს წეხავ, ასევე გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და მოდი ავიყვანოთ ეს ვიდეო 5 ლაიქზე მაინც. და იზოლეთ არ დამაღალატოთ. ასევე მეგობრებო, წინა ვიდეოზე, ეპიზოდ პირველზე რო უნდა გადამიღო კიდე მეორე ეპიზოდი, ასევე მაგაზე გიხდით მადლობას, მაგრამ წავშალე ეგ ვიდეო, ეგ ვიდეო აღარ იქნება. მთლიანად წაიშალა, უბრალოდ მე წავშალე, რომ აზრი აღარ ქონდა, იმიტომ რომ მეორე ეპიზოდზე მოვკვდი, მაგრამ მაინც გეტყვის, რომ ყველაზე დიდი მადლობა 200-ზე მეტმა ადამიანმა ნახა ეგ ვიდეო და აი ძალიან მადლობელი ვარ რა. მაგრამ ეხლა თუ ეს ვიდეოც 200-ზე მეტ ადამიანმა ნახა, ძალიან გამიხარდება მეგობრებო. და ამასობაში ამდენი ავიღე ქვა. 29 ქვა ავიღე. კაია. მოდი მაშინ, უაუ, ჭიდავს. ეგ არის, უბრალოდ გაჭედა მეგობრებო კლავიატურა. და მაუსმაც. ესე, მოტევდი. კაი, არა უშვა რა, ქვის იმას გავაკეთე და უფრო კარგად მოტეხავ. ესე რა ქვია. ხო, მოტეხოთ ესე. რატო ჭედავს, ცოცა არაფერი არ ხდება. მოტეხოთ ეს ნახშირიც და წავიდეთ, ან სოფელი მოვძებნოთ, ან პირდაპირ სახლის დასაშენებელი ადგილი მოვძებნოთ. ესე ბევრი ქვაც ავიღე, ბევრი ნახშირიც ავიღე, ამ ყოველებს მაინც ყოველ შემთხვევაში გავიყოლებ. და მოდი წავიდეთ აქედან ახლა. ჩვეულებრივად. აქ კიდე სხვადასხვანაირი ყვავილებია, რომელი ყვავილები მაქვს, ხო? ესა, ესა, ესა და ესა. მე რამებს თან მეგობრებო, მე მაქვს ახლა ეს ბედროკ ედიშენი და ანუ შემიძლია რომ ყვავილებს როდესაც მარჯვენა კლიკით bone meals გავაკეთებ, მრავლდება ეს ყვავილები და ასე რომ ჭირდება ხოლმე თან ყვავილები. ესეც, ესეც. ეგ ხომ აქვს? კი, მაქვს. კაი, მოკლედ მზე უკვე ჩადის და ჯობს რომ აღმოსავლეთით წავიდეთ და მოზებნოთ სოფელი. ყველაზე კარგი არჩევანი ეგ არის. და გზად, კი, აკაციის ხეებიც აქვეა. ცუდი არ არის. ეს ადგილი ცუდი არ არის საერთოდ. ღორი, საჭმელისთვის ვჭირდები. ღორო. მოდი ამას მოჭრი და ასევე საპლენი დამიგდოს 2 ან 3. არ ვიცი რამდენსაც დააგდებს. და იარაღი გატყდა. რა კარგია. კაი, ხელთ მომიწევს ამის მოტეხვა. ესე. ესე. და ეხლა მთავარია რომ დამიგდოს აკაციის ნერგი. ესე. და უბრალოდ მარტო ჯოხი დააგდო. რაც მინდა ეს ჯოხი. არ მინდა ეს ჯოხი. ეგ არის აკაციის ერთი საპლენი, აქეთ მეორე, სულ ეგ არის მეყოფა. მაინც სახლს ასაშენებლად შეიძლება გავამადგეს აკაციის საპლენი, რაც ძალიან კარგი იქნება და გავამადგება. იქით sugarcane-ები. აგი, ხომ თქვი, მეგობრებო, ვიცი რომ დაინახეთ, ასე რომ წყალით მოდი არ წავალ იმ ადგილას. შანსიც არ არის. იქ დრაუნ დავინახე ტრაიდენტით და ეგრევე 3-4 გარტყმაში ეგრევე მოვკლავდა. ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყო წყალშიც მეგობრებო. კაი, მოკლედ ამ sugarcane-ებსაც ავიღებ ესე. Sugarcane-ებს ავიღებ და გავაგრძელებ გზას აღმოსავლეთით. იმიტომ რომ შანსი არის ხოლმე ყოველთვის აღმოსავლეთით რომ მიდიხარ, შეიძლება შეგხვდეს სოფელი რა. ეგეთი ლოგიკა, არ ვიცი როგორ ხდება, მაგრამ ყოველთვის აღმოსავლეთით მიდივარ ხოლმე, ყოველთვის ხვდება სოფელი. და ყველა survival mode-ში ყოველთვის ესე ვაკეთებ ხოლმე, რომ აღმოსავლეთით წავიდე. ესე. იქით გოგრებს ხედავ, იქით. უაუ, აქ მაღაროა, არ მინდა. მაღაროა და არ მინდა იქით. ასე რომ გოგრებს გავიყოლებ აქეთკენ. ოღონდ ცოტას ავიღებ, არ მინდა ძალიან ბევრი. იმიტომ რომ თან უნდა მოვიყვანო კიდევაც გოგრები და არ მინდა ძალიან ბევრი. აქ პატარა ქოხს გავიკეთებ და დაგიბრუნდებით. ესე მეგობრებო, მოკლედ პატარა ადგილი გავაკეთე, პირიქით მიწაში ჩავთხარე, იმიტომ რომ ზემოდან ის ჩონჩხები იყვნენ ბევრი ზომბები და კრიპერები, ობობებიც და მოკლედ აქ გავათელ მთლიან ღამეს და შეგხვდებით დილაზე. Days played 1 და მოკლედ აბა ერთი ავიხეროთ, მართლა გათენდა თუ არა, მეც ყოველ შემთხვევისთვის კი გათენდა. მოდი ახლა ამებს ავიღებ და გავაგრძელოთ გზა სოფელში. მოკლედ დავიღოთ ერთები. ამოვავსოთ მთლიანად ეს ადგილი, იმიტომ რომ ესე. მოდი ამ ხეებს დავტოვებ, არც მინდა. უაუ, ღორს ვერ გამოვტოვებ. ოუ. ესე. საჭმელი ხო, საჭმელი გვაქვს მეგობრებო და გავაგრძელოთ ახლა აღმოსავლეთით სიარული, სანამ სოფელს არ ვიპოვით. მეგობრებო, ბევრი ვიარეთ, ცოტა ვიარე, ჯუნგლები ვიპოვე. ასე რომ ძალიან კარგი იქნება თუ ჩამოვჭრი ამ იმას რო ჯუნგლის ხეს რა. და დაგიბრუნდებით. მოჭერილიყო და რამდენი ავაგროვე? ერთი ცალი ჯუნგლის. აიმე, ანუ ეს ორი ცალი დარჩა და ამას აზრი აღარ არის. რა კარგი. არა, აქ ყოფილა. უკვე ამაზეც გადავიდე crafting table-ზე. კაი, მაშინ ეხა მომიწევს ოკეანე გადავცურო. და მოდი გადავცურო. მოდი გადავცურავ. ესე. გავაკეთებ ნავს. ასევე ერთ ცალს კირს. მერე ამებს ავიღებ და ამებს ჩავდებ 1 2 და გამოვა ეს ნავის კივრით, ესე ვიტყვი. ამ crafting table-ს მოვჭრი საერთოდ, იმიტომ რომ აქ ვერ დატოვებ. და წავიდეთ ეს ახლა სანამ მიწას არ ვიპოვით. მოკლედ მეგობრებო, ჩემთვის ვცურავდი, ანუ ვეძებდი ადგილს, რომ ასე ვთქვათ, სოფელი მეპოვნა და დამედო mining fatigue. როგორ არ მინდოდა რა. და ალბათ ეხა არ ვიცი რამდენი აქვს დრო. ვერ შევამოწმებ ეგრე. მაგრამ სამაგიეროდ დავინახე დაბლა ruined პორტალი და კიდე გავრისკო დრაუნებთან ღირს საერთოდ. ჩავყვინ თავს, მოიცა გავთვალო ოღონდ ეხლა. სკიური სად არის? მთავარია ეგ მიპოვო. მოკლედ მეგობრებო, აი რო ჩავედი დაბლა, ვიცოდი რაც მოხდებოდა, მაგრამ აი გული როგორ მიცემდა, აი ვერ წარმოგიდგენთ საერთოდ. აი ძალიან შემეშინდა, ვიყავი ორ გულზე საერთოდ და დრაუნი უკვე გვერდზე იჯდა, ჩვეულებრივად იდგა უბრალოდ, მოდიოდა ძმა და ხელებს მირტყავდა. ღირსი არ არის რომ ჩაუვარდე ეხლა და აქეთ ურტყა ხელი, კი არა, ნაჯახი ურტყა. მაგრამ არა, ჯობს რომ ჩემს გულებს გაუფრთხილდე და საერთოდ ყველაფერს გაუფრთხილდე. ჯერ მიწა, უი, ვიპოვე, ხო? აქ რა ქვია? ეგ არის, მიწას ვიპოვეთ. მაგრამ ახლოს არ მივარ. შენ გაიხარე. მოკლედ მეგობრებო, წყალში დაველოდები, როდესაც გათენდება და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, გათენდა. და სულ სწორედ უნდა ვიარო ეხა, რომ ასევე ვიპოვო სოფელი. მაგრამ სიმართლე გითხრათ, ძალიან კარგი ადგილია, შეიძლება აქვე დავბანაკდე. მაგრამ მოდი ამას ავიღებ, მაინც ყოველ შემთხვევაში იქნება პატარა კონსოლია, ხო არ ვიცი. და მოდი ამ არეალზე მოვძები საერთოდ არის თუ არა სოფელი. ძალიან კარგი ადგილია, I'm not gonna lie. ვერ მოვიტყუები. შეიძლება ამშვიდა. მაგრამ შეიძლება სოფელი გაეძრო, ძლივს, ულევი საჭმელი მექნება ეხლა, აღარ ვიქნები ასეთი ნელი და სუსტი. წავედით. ვერც ცურა მეგობრებო, მოდი ამ sugar cane-ებს ავიღებ მაინც. ესე, ავიღოთ sugar cane-ები, ესე. ესე და მოდი ამებს კიდე ავიღებ, ბევრია აქ. ესე. და წავედით ეხლა სოფელში დროზე, იმიტომ რომ შია. მე ცხრანი ხომ აქვს? ორი ცალი ცხვრის მატყლი მაქვს. ცხვრის საჭმელი თუ რაც ქვია. მოდი ამას შევჭამ. მაინც რო ვირბინო რა. ესე, კონტროლი. არა. კაი, მოდი ეხლა შევიდეთ სახლებში და დავზეროთ ეხლა. ლოგინი ვეღირსა. აქ სკივრია რა დევს. ბანდლი. ძლივს რა კაია, ჩავაწყობ ამ ყვავილებს, მექნება რაღაცა ადგილი. საჭმელიც მაქვს. აუ რა კარგია რომ მოვედი სოფელში. ესე, ამასაც ავიღებ. მოდი ამ ყვავილებს ჩავაწყობ ამაში ვაფშე. მომაქვს ხო, იმიტომ რომ მჭირდება ხოლმე ეს. ამ ნერგებსაც ჩავაწყობ. ესე. ჩადი, ყველაფერს ჩავყრი აბსოლუტურად. ესე. კაი, მოკლედ, მოდი აქვე ვიქნებით სულ ცოტა ხანი და მერე წავალ, მაგრამ მაინც ჯობს ავიღებ მაინც ლოგინს. ყოველი შემთხვევისთვის. გადავაკეთე რაღაცა. აუ, გადავყარე ყველაფერი. მოდი ახლა, ამ სახლში ვიცი რომ ყოველთვის კივრია, აბა ერთი რა დევს. წავა რა. მაინც რაღაცები არის. ესე რა ქვია. ხო, ლოგინსაც წავიღებ კიდე. სხვადასხვანაირი ლოგინები მექნება. ერთი, ვა. ლიპიდები წყალში. აბა რა. და აქეთ გოლემ. Hello golem, how are you? მანამდე ავიღებ ამ ქვებს რომ მაღლა ავიდე და ისე დავკლა ეს დიდი კაცი, რა კარგი კაცია. უი, არ მინდოდა ძმაო ბოდიში გიხდი. საერთოდ არ მინდოდა. მოდი. ვერ მომკლავ, ვერ მომკლავ. შეცადეთ. ვერაფერს ვერ დავ. ვა! არ მეგონა რომ იქ მოხდებოდა მას საერთოდ. ადი, 4 ბლოკით. ვაფშე 5 თუ დამჭირდა. 5 თუ დამჭირდა. გადიგთ ხო? არ მინდა სიკვდილი. აქედან მე ვიტყავთ ხო რა. არ მომკლა. 700 ბლოკზე ვარ ასული, რამდენია? არ მომკლა. მე მოკლა. და ახლა კი მოკლაც ეს სანამ არ მოკვდება. ეგ არის. ამ კეთილ რკინის გოლემს დავწეროთ RIP კომენტარებში. RIP Iron Golem. რკინის გოლემი იგივე. ვა! თივა რა კაი, საჭმელი. მოდი აქ. ჩემი საჭმელი იქნები დღეიდან. ესე. რა კარგია, მაინც. ესე. ესე, აი ძალიან კარგია უკვე რა თივები გვაქვს. ეხლა ესენი გავაკეთებ ჩვეულებრივი. უი, მე კიდე დამჭა? რამდენი მქონია? არ მინდა შენ ყვავილი. მოშოვეთ აქედან. კაი, აქრები, წესია ჩემო ძმაო კარტოფილები მოიტა ეს ყველა ჩემი იქნება. მე ჩემთან დავთესავ იქით. ესე, მოიტა ეს ჩემია. სტაფილოები გქონია. სტაფილოები მოიტა. აუ, სტაფილოებს მე მგონია ვიღებ და ამ დროს თითიც არ დამიკარებია. არა, იღო. კაი, არა უშორო. აქ ვიცი, brewing stand-ია, ამას ავიღებ. Don't matter if I do. ამას ბანდლში ჩავდებ. ამასაც, რკინებსაც, საჭმელი მექნება, ჯოხს ჩავდებ. იმას მიწას ჩავდებ. ძალიან კარგი სოფელია, ბარაქიანი სოფელი ყოფილა. აქ რამის მოკვდი. აქ ლოგინია ჩვეულებრივი მარტოსული. იქითაც იქნება ესეთი და უარ ორი აღარა რა სახლი. სახლები რა ამას ავიღებ. ესე ამას ავიღებ. რატომაც არა, მომწონს ამის აღება. ამასაც ავიღებ. იმიტომ რომ ეს კარგი ბლოკია, ცუდი არ არის. ფერმებში და რაღაცაში შეიძლება გამომადგეს. ესე. თორჩს გავიყოლოთ, არ არის პრობლემა. ესე. და კიდე სადმე სახლი არ არის? ო, მეხი ჩამოვარდა. აუ, არ კითხო. თუ შეინჩერი. არ შემოუშვა არავინ. ესე, დავიძინოთ. დავიძინოთ. ეგ არის. რაც თავარია მეგობრებო, მაინც სოფელში ხომ მოვეწით და კაი ბევრი რაღაცეები ავიღე. მადლობა ამას დაუწერთ W Green Villager ჩატში, იმიტომ კომენტარებში, იმიტომ რომ თავის სახლში მომიყვანა და დამაძინა. W Villager. ვა, გადი, არა, შენ არ მოხვიდე, ხო არ მოხვიდე. ის რა არის იქით? ცხენზე ამხედრებული რაღაცა იყო. ზომბი ცხენია, ხო? მოიცი, ზომბი ცხენი არის, ხო? ზომბი ცხენია, ხო არ მეღადავები? ძმაო, მოიცა, არ დახვედი არსად. არა, არ წახვიდი არსად. შენ უნდა მოგკეტო. არა, არ წახვიდი არსად, დაიწვევი. არ წახვიდი არსად. მიდი ახლოს, სადმე მიდი ახლოს. ესე. აბარა, ზომბი ცხენი ყავს მეგობრებო. ეს იცით როგორი იშვიათია, რომ გაჩნდეს ერთხელ მაინც სამყაროში. ბიჭო, რანაირად შემხვდა მაინც. მოდი ახლა წუთს გავაკეთებ, თორემ მომშვირდა ეგრევე. და სად არის? 33 პური გამოვიდა. 16 უფრო სწორედ. რამოდენიმე სკილში რო იყოვეთ. ეს ძალიან კარგი სოფელი იყო, სიმართლეს ვიტყვი. ეხლა ნოტდაუნი ხომ აქვს? ამაში რო ვიპოვე. კი, მაქვს. ეხლა მთავარი არის კომპასი გავაკეთო და ეგრევე ლოცდაუნს დავდებ და აქ მოახოლ, მოვაკითხებ ჩემ ცხენს. მაგრამ ეხლა როგორ იმას ვქნა რა ქვია? მოიწვინიერებ ჩვენ. ბიჭო, რა ცოტაზეა. მოიცა, ვერ შევაჯდები, სეძლია რო არა. შემიყვარა მაინც. შემიყვარა. ზომბის ცხენი როა მაგიტო. მაგრამ რა ვაჭამო ეხლა ამას? თივას ჭამს ან რამეს ეგეც? რას ჭამს საერთოდ? არ ვიცი. ესე. ხო. არა მოხვდი. ეგ არის. მაინც მანდ იყავი ძმაო. იცოდე აქ მოგეკითხავ ხოლმე მერე. ესე. და შეხვდები ხოლმე ჩემო ძმაო, აბა ჰე. კაი, მოკლედ ეხლა მთავარია რომ ადგილი მოზებოთ კარგი ჩვენი სახლისთვის. ძალიან კაი ბარაქიანი სოფელი იყო, მომეწონა. და ამას არ გამოტოვებ, რამდენი თივა ყოფილა და მიგეთი. არც მისცულა რამ ადგილას. მოდი ამ თიას ავიღებ სულ ყველას. ერთსაც კი არ გამოტოვებ. ეს ყველა თივა კი ავიღე, მაგრამ მოდი ამ სახლში შევალ და ცოტა ხანი დავისვენებ აქ. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ეს ვიდეო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, გადალაიქეთ, გამოიწერეთ სახი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ ჩემი ახალი ეპიზოდები არ გამოგჩეთ. და აბა დროებით.